Ირაკლი კუპრაძე, რომელიც უკვე არის მზად. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გიხდით თქვენ დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მოკლედ, მოდით დავიწყოთ ფეხბურთით, რომელშიც პოლიტიკა ქართულმა ოცნებამ მაინც შემოიტანა, იმიტომ რომ დაისვა დიდი კითხვის ნიშანი. იქნება თუ არა სახალხო ზეიმზე საქართველოს პრეზიდენტი მთავარ სარდალი, რომელსაც ხელთ აქვს ჯილდოები ეროვნული ნაკრების ყველა წევრისთვის იმ წარმატების გამო, რომელიც მათ მიაღწიეს. მოდით დავიწყოთ ამ თემით. როგორ შეიძლება გავმიჯნოთ, სულ საუბრობთ ხოლმე, რომ გაიმიჯნოს კულტურა პოლიტიკისგან, გაიმიჯნოს სპორტი პოლიტიკისგან, თუმცა საბოლოო ჯამში რაღაცნაირი აღრევა მაინც ხდება. როგორი უნდა იყოს დღევანდელი დასასრული და მოახერხებს თუ არა მართველი გუნდი აჯობოს საკუთარ თავს და დაპირისპირებას პრეზიდენტთან? პირველში მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს, რომელმაც ერთიანობა სიხარულის, ბედნიერების და გამარჯვებისგანც დამოიტანა, რაც მნიშვნელოვანი იყო და ჭირდება ქართულ საზოგადოებას და ქართულ სახელმწიფოს. მაგრამ მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ ვერ გამიჯნავ ერთმანეთისგან კულტურას და სამართლიანობას, სპორტს და სამართლიანობას. აქ პოლიტიკაზე არ არის საუბარი, სამართლიანობაზეა საუბარი. და სრულიად უსამართლოდ მიმაჩნია ირაკლი კობახიძე წვეტდეს, ვინ უნდა გამოვიდეს სიტყვით, ან სად უნდა გადასცეს პრეზიდენტმა, საქართველოს პრეზიდენტმა ჯილდო, ღირსების ორდენი ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებს, თან წვეტდეს იმ სცენაზე, რომელიც ჩემი, თქვენი, ჩვენი მეგობრების და სხვა თანამოქალაქეების ბიუჯეტიდან დაქირავებული სცენა თუ მიკროფონია. ეს არ არის ირაკლი კობახიძის სცენა, ეს არ არის ივანიშვილის და ქართული ოცნების სცენა, ეს არის ქართველი ხალხის ბიუჯეტით ნასაზრდოები და ბიუჯეტის ხარჯზე არსებული რესურსები, რომელიც უნდა ნაწილდებოდეს ისე, როგორც შეეფერება. კი, სალომე ზურაბიშვილმა უნდა დააჯილდოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები. სამწუხაროა ის, რომ იმ მომენტშიც კი, როცა ერთიანობის ძალიან მაღალი განცდა არსებობს ქვეყანაში, მაშინაც კი ქართული ოცნება ცდილობს დაყოფას, ცდილობს პოლარიზებას, ცდილობს დაპირისპირების შემოტანას, როცა ამის ადგილი არ არის. არც სურვილი არ უნდა იყოს ამის, მათ შორის ქართული ოცნების მხრიდან, იმიტომ რომ საზოგადოების დაკვეთა არის ერთიანობაზე, არა წინააღმდეგობაზე, არამედ ამ სიხარულის საერთო გაზიარებაზე, რასაც მოქალაქეები თავისუფლად ახერხებენ ნებისმიერი პოლიტიკური შეხედულების მიუხედავად. ქუჩებში, სტადიონებზე, ანუ ქართული ოცნება ამას არ აკეთებს და არ გააკეთებს, იმიტომ რომ თავის შინაარსობრივ ხასიათში დევს დაპირისპირება, ძალადობა, დაყოფა, რაც ქართული ოცნების მახასიათებელია ბოლო წლების განმავლობაში. ბატონო ირაკლი, ჩვენ საუბრობთ შიდა პოლიტიკურ პროცესზე, რუსული კანონიდან გამოსულ შიდა პოლიტიკურ პროცესზე, რომელიც შეიქმნა რუსული კანონის მიღების შემდეგ, და ასევე საუბრობთ როგორც შეერთებული შტატების, ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნების დამოკიდებულებასა, გაფრთხილებასა და შესაძლო კიდევ ახალ სანქციებზე. ეხლა საუბრობთ, რომ ელოდებიან თუ არა, იყო მინიშნება თუ არა განცხადებაში, რომელიც ბლინკენმა გააკეთა, რომ იქნება კიდევ უფრო მკაცრი სანქციათა პაკეტი, რომელსაც შეერთებული შტატები გამოსცემს, და იქნება თუ არა ეს ფინანსური სანქციები. რა მოჰყვება რეალურად ამ სანქციათა სერიას შეერთებული შტატების მხრიდან და ეს გავლენას ახდენს თუ არა ორი ქვეყნის ძალიან მნიშვნელოვან ურთიერთობაზე? ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილი, რომელიც რუსულ საქმეს აკეთებენ ამ ქვეყანაში, ფაქტია, მტკიცებულებები ამის უკვე მრავალგზის ნანახია საქმით, დოკუმენტებით, განცხადებებით და ამავდროულად აკეთებს რუსულ საქმეს, რუსულ რეჟიმად ჩამოყალიბდა ამ ქვეყანაში. შესაბამისად, ისინი ცდებიან ქართული ხალხის დაკვეთას კონსტიტუციიდან დაწყებული, სადაც ფიქსირებულია მტკიცედ, რომ ქართული ხალხის და საქართველოს სახელმწიფოს პოლიტიკური დაკვეთა და დავალება არის ევროინტეგრაცია და ჩრდილოატლანტიკური ინტეგრაცია. ამას ცდება ქართული ოცნება, ღალატობს იმ ძალიან მნიშვნელოვან გზას, საგარეო ვექტორს, რომელიც განსაზღვრულია უკვე 30 წლის განმავლობაში, შევარდნაძის
დროიდან მოყოლებული დღემდე და მას მოუწევს ამ კონკრეტული რუსული ქმედებების გამო პოლიტიკური პასუხისგება, პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღება. რა იგულისხმება ამაში? ხშირად ჩვენ გვეკითხებიან რა შეიძლება იყოს შემაკავებელი ფაქტორი და ლელო ყოველთვის ამბობს რომ ეს უნდა იყოს იმ ტიპის პოლიტიკური პასუხისმგებლობის დაკისრება რომელიც არ შეეხება საქართველოს მოსახლეობას. მათ შორის მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის შეწყვეტაზე და შეჩერებაზე მიდიოდა საუბარი დიდი ხნის განმავლობაში და ახლაც გრძელდება, თუმცა ჩვენი პოზიცია რომ ქართველი ხალხი ამას გადარჩეს, რომ მოსახლეობა არ დაზარალდეს, მილიონზე მეტი ჩვენი მოქალაქე ღებულობს სხვადასხვა ბენეფიტს ევროკავშირის ქვეყნების მხრიდან. აი ამ შედეგებს რომ გადაურჩნენ საქართველოს მოქალაქეები, ამის შანსი რამდენად არსებობს? ამაზე პროგნოზის გაკეთება საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ხელისუფლება იმდენად დანაშაულებრივად იქცევა, რომ უკვე ხისტი ნაბიჯების გადაწყვეტილება ჩვენი პარტნიორების მხრიდან იქნება ეს ამერიკის შეერთებული შტატები და შესაბამის სანქციები, თუ ევროკავშირის მხრიდან შეზღუდვების დაწესება, უბრალოდ სამომავლო პერსპექტივის გაყინვა საერთოდ. ანუ ბევრი ალტერნატივა არსებობს, რაზე შეიძლება შეჯერება მოხდეს ჩვენ პარტნიორების მხრიდან. ამაზე ჯერჯერობით პასუხი არ გვაქვს, მაგრამ ფაქტია, რომ ისინი კაცრ და ხისტ გადაწყვეტილებებს ეყრდნობიან. ჩვენი პოზიცია არის ის, რომ საქართველოს მოსახლეობა არ უნდა დაზარალდეს და ინდივიდუალურად უნდა დაედოთ შესაბამისი შეზღუდვები და პასუხისმგებლობები ქართული ოცნების შესაბამის რუსულ რეჟიმს. ამ მოცემულობაში სწორედ პირველი ტალღა, რომელიც წამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, გულისხმობს სავიზო შეზღუდვების პირველ ნაწილს, სადაც შანსი კიდევ დაუტოვეს ნაწილს საზოგადოების, ქართული ოცნების საზოგადოებიდან, რომ მათ შეეძლოთ შესაბამისი არჩევანის გაკეთება. თუმცა მათი მხრიდან არჩევანი უკვე გაკეთებულია. ფაქტია, რომ მათი მხრიდან არჩევანი გაკეთებულია და მათი მხრიდან არჩევანი გაკეთებულია, ჯერჯერობით არ მოგვისმენია რაიმე ტიპის წინააღმდეგობა ან განსხვავებული აზრი ქართული ოცნების რომელიმე წევრის მხრიდან, შესაბამისად მათაც მოუწევთ იმ ტვირთის აღება, რომელიც დაეკისრა აქამდე 30 ჩინოვნიკს, დეპუტატს, პროპაგანდისტს თუ ასე შემდეგ ქართული ოცნებიდან. მათაც მოუწევთ აუცილებლად ესია გაიზრდება და სახელმწიფო დეპარტამენტი არასდროს არ ხუმრობს, როცა ამბობს რომ 30 წევრი დასანქცირდა და მას შემდეგ დაემატება აუცილებლად მომდევნო ტალღები. მომდევნო ეტაპების სანქციებისა, რომელიც ყველას მიწდება. კი, ალბათ დამეთანხმებით, რომ ასე დიდხანს მაინც ვერ გაგრძელდება, ისე რომ ეს ყველაფერი არ შეეხოს საქართველოს მოსახლეობას და ორი ქვეყნის ურთიერთობებს. თქვენ ყოველთვის საუბრობთ იმაზე, რომ გამოსავალი ამ შემთხვევაში არის არჩევნები, ხელისუფლების ცვლილება, თუმცა არჩევნებამდე არც ისე დიდი დროა დარჩენილი. დღეს მაგალითად თამარ კორძაი ამბობდა, რომ ცოტა უფრო ადრეც უნდა დაწყებულიყო გამოკვეთა კონფიგურაციების, როგორ იბრძოლებს ოპოზიციაო. ამ შემთხვევაში ლელოს ხედვა როგორია? როგორი უნდა იყოს ბრძოლის მეთოდები იმისთვის, რომ 26-ში კითხვის ნიშანი ქვეყნის ევროპულ მომავალთან დაკავშირებით აღარ ისმეოდეს აღარც შეერთებულ შტატებში და არც ევროკავშირის წევრი ქვეყნების მხრიდან? დიახ, არჩევნების 4 თვეში უკვე საარჩევნო ციკლი დასრულდება და 26 ოქტომბერს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ დავასრულოთ რუსული რეჟიმი. პარალელურად უნდა გვესმოდეს ის, რომ უკვე ურთიერთობები გაფუჭებულია ჩვენს პარტნიორებთან სახელმწიფოებრივ დონეზე. ეს რა თქმა უნდა ტვირთი მოსახლეობას არაწვევა, სოციალური ტვირთი, სადაც მათ ჯერ კიდევ აქვთ ვიზა ლიბერალიზაციის გამოყენების შესაძლებლობა და ასე შემდეგ, მაგრამ საქართველოს სახელმწიფო აჩერებს სვლას ევროკავშირისგან. შეწყდა უმაღლესი რანგის ვიზიტები. ეს რა თქმა უნდა ხელშეუშლის ინტეგრაციის პროცესს, მაგრამ საბოლოოდ თუ ხელისუფლება არ შეიცვლება, ეს პროცესი წავა სულ უკან და უკან, დაიკარგება არ მიღწეული შედეგები რაც არის და სამომავლო პერსპექტივა და განვითარებაზე ხო საუბარი ზედმეტია. გამოსავალი არის კი არჩევნებში სწორი მობილიზება, სწორი სტრატეგიის შერჩევა ოპოზიციის მხრიდან. ეს სტრატეგია ლელოს გააჩნია დიდი ხნის განმავლობაში და სხვადასხვა სოციოლოგიური კვლევით აქვს მეტი პრიორიტეტი ჩვენს ხედვას, რომელიც არის წარმოდგენილი რამდენიმე პოლიტიკური ცენტრის არსებობის სახით, რაც გულისხმობს იმას, რომ უნდა არსებობდეს არჩევანის შესაძლებლობა ჩვენი მოქალაქეებისთვის და პარალელურად უნდა
გვესმოდეს რომ განზიდვა კი არ უნდა მოახერხოთ, მოახდინოთ ამორჩევლის, რომელსაც შეიძლება ვიღაც არ მოწონდეს ან რაღაც განსხვავებული მოსაზრება ქონდეს, არამედ მოახდინოთ ისეთი სწორი სინერგიული გადაჯგუფება, რომელიც თავსებადია და ზრდის მხარდაჭერას. ეს არის ლელოს ფორმულა რამდენიმე პოლიტიკური ცენტრის არსებობისა და ლელოს სწორედ ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური ცენტრის ნაწილად წარმოუდგენია თავი. მონახაზი მაინც არსებობს უკვე ბატონო ირაკლი, იმიტომ რომ დღეს საუბრობდით იმაზე, რომ ბევრი დრო არც არჩევნებამდეა და არც 18 ივლისამდე, არც 18 ივლისამდე, როცა რაღაცნაირი უკვე წარდგენა უნდა მოხდეს, ვის სად შემოხაზვის შესაძლებლობა ექნება უხეშადრო ვთქვათ ამ მომრჩეველს. რა კონფიგურაციაზეა შეთანხმებული ლელო? ეს კონფიგურაცია არსებობს, კონფიგურაციაში გულისხმობ, კონფიგურაციის არსებობაში გულისხმობ, რომ კომუნიკაცია, კონსულტაციები რიგ პროდასალურ ოპოზიციურ პარტიებთან გვაქვს. ჯერჯერობით ეს არ არის დასრულებული მოლაპარაკებები, სადაც შემიძლია მე რომ თამამადო თქვა, ვინ რომელ პარტიასთან ითანამშრომლებს, რომელ პოლიტიკურ აქტორთან ითანამშრომლებს, ველოდებით საბოლოო შეთანხმებებს და დასტურს. ეს რა თქმა უნდა ხანგრძლივი პროცესია თავისი სამართლებრივი დეტალებით, თავის მომავლის განცდით, შეთანხმება შინაარსობრივი საკითხებით, რომ ჩვენ არ გვინდა ეს იყოს უშინაარსო ერთობები, სადაც უბრალოდ პოლიტიკური გარიგები ჯგუფდებიან, არამედ შინაარსზე გვინდა შევთანხმდეთ. ეს პროცესია საკმაოდ რთული, მინდა ვთქვა, და ამ პროცესის დედლაინი რეალურად ბოლოა და მოცემული გვაქვს 8 ივლისი, სულ რაღაც ერთი კვირა დაგვრჩა იმისთვის, რომ კონკრეტული გადაწყვეტილება იცოდეს საქართველოს მოსახლეობამ. ამისთვის ცოტა დროა და დარწმუნებული ვარ, დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, რომ სწორი შინაარსობრივი ერთობა ალტერნატიულ პოლიტიკური ცენტრის დაიდება, რომელშიც მნიშვნელოვანი წვლილი ექნება ლელოს და ეს წვლილი აისახება მათ შორის იმაში, რომ გარანტია არსებობდეს ჩვენი მოქალაქეებისთვის, ერთი, ცვლილებების, რომლებიც დააჩქარებს ევროკავშირში გაწევრიანებას, და მეორე, დააზღვევს ჩვენს ქვეყანას და მომავალ კოალიციურ ხელისუფლებას წარსული შეცდომებისგან. მოკლედ, ერთ დაახლოებით ერთ კვირაში ჩვენ მონახაზი გვეცოდინება, ასე სწორად გავიგე მე, რა იქნება, როგორი იქნება. კი, საბოლოო გადაწყვეტილება გვეცოდინება, რა იქნება კონფიგურაციები. კი ბატონო, მადლობა ირაკლი კუპრაძეს საინტერესო საუბრისთვის, უემშვიდობებით.